მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. 8 მარტი, თქვენ და ის. აბა ვნახოთ. 8 მარტს როგორ ხედავთ თქვენ ორს? ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ორს? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. 8 მარტი თქვენ და ის. როგორ ხედავთ თქვენ 8 მარტს, თქვენ ორს? ვნახოთ. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. აი ეს ჩვენი საყვარელი ტარო. და შეიძლება ლენორმანიც მოვაშველო. როგორ ხედავთ 8 მარტს თქვენ და მას? ეხლა როგორ ხედავთ? ჯერ აბა შევეკითხოთ. ეხლა როგორ ხართ თქვენ ურთიერთობაში? ეხლა. ეხლა. გადასარევად, კარგად, კარგად ჩანხართ თქვენ ურთიერთობაში? ფორტუნა თითქოს თქვენი ბედია ეს ადამიანი. საინტერესოა, საინტერესო დაწყება ნამდვილად. თქვენი ბედი. აბა ვნახოთ შემდეგ. აი ნახეთ, თქვენ გახალისებთ ეს ურთიერთობა, თქვენ გახარებთ ეს ურთიერთობა. თქვენ ორნი, თქვენ ორნი ძალიან ჰარმონიულად გრძნობთ ამ ურთიერთობაში თავს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ეხლა როგორ ხედავს ტარო? აბა ვნახოთ როგორ ხედავს ეხლა ტარო მის გრძნობებს თქვენს მიმართ. ეს ადამიანი ოცნებობს რაღაცაზე თქვენთან მიმართებაში, არ ვიცი რას ოცნებობს, ალბათ ერთად ყოფნაზე, სულ ერთად ყოფნაზე ალბათ, მე ისე ვფიქრობ. ნახეთ, აი სამი არკანი ამოვიდა. როგორც ხედავ, ძალიან ისეთი შეხმატკბილებული, ძალიან კარგი, წყვილი ჩანს ეს ინფორმაცია, ვიზედაც მოდის ეს ინფორმაცია, ვიზედაც ახლა რეზონირდება ეს ყველაფერი. 8 მარტს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში? 8 მარტს, 8 მარტი და თქვენ. აქ ჩანს ორიანის კვერთხები, ნახეთ, მოლოდინის რეჟიმში. მოლოდინი თქვენც და ისიც რაღაცნაირად ელოდებით ამ დღეს. რაღაც თითქოს საჩუქარს უმზადებთ ერთმანეთს. რაღაც ძალიან ისეთი მაღალ ინტელექტუალური ურთიერთობა გაქვთ, იცით? მაღალ ინტელექტუალური. აბა ვნახოთ მისი განწყობა 8 მარტს თქვენს მიმართ. ცხრიანის მონეტები. მისი განწყობა. ეს ადამიანი მარტო გრძნობს თავს მანამ, სანამ თქვენ არ იქნებით მის გვერდით სულ. ეძებს გზებს, ეძებს გამოსავალს, რომ რამენაირად თქვენ იყოთ მის გვერდით. რაღაცა დაბრკოლება მის ცხოვრებაში, რაღაცა უშლის ხელს, ან შეიძლება ჯერ ელოდება რაღაც ფინანსურად მოძლიერებას. მოკლედ რაღაცა არის, რაღაცა, შეიძლება გზა, რაღაც შეიძლება დისტანციურად შორ-შორ ხართ ერთმანეთისგან, ხო, რაღაცა უშლის ხელს. აბა თქვენ, თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორ ჩანს? ნახეთ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენთვის ეს ადამიანი არის ყველაფერი, რაც ასოცირდება სიყვარულთან. სიყვარულთან. ეს არის სიყვარული ამ ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. 8 მარტს თქვენი შეხვედრა. როგორ ხედავს 8 მარტს თქვენი შეხვედრა? აი ნახეთ, რაღაცა საჩუქარს ელოდეთ. ჩემოკარგო 8 მარტს. ეს არის 4-იანის მონეტები. და იცით რა არის? დიდი სიხარული ჩანს, დიდი სისავსე ჩანს. აი სიხარული, სისავსე. ნახოთ ახლა თქვენი განწყობა 8 მარტს, თქვენ ორივეს განწყობა 8 მარტს. ნახეთ.
შეყვარებულები. შეყვარებულები ერთად, აი როიდღენ ჩამდგბარები იქნებით 8 მარტს თქვენ ორივე, აი ამ რომანტიულ გრძნობებში. ხედავთ რა არკანები ამოვიდა. უნდა გაჩვენოთ. ნახეთ. ნახეთ რეები ამოვიდა. ეს ფორტუნა. ეს თქვენი ბედია, ეს ადამიანი. თქვენი ბედია. მოდით საინტერესოა ახლა ლენორმანს რა პასუხი ექნება აი ამ შეკითხვებზე. აი ჩვენი ლენორმანი, ჩვენი კეთილი, კეთილი, ძალიან კარგი პოზიტიური ინფორმაცია რომ მოდის ხოლმე მისგან. აბა ნახოთ რა პასუხი ექნება მას ჩვენთვის, უფრო სწორად თქვენთვის. ესე იგი, 8 მარტი და თქვენ ორნი. როგორ ხედავთ ლენორმანი თქვენ ორს? 8 მარტს შეგახსენებთ, თითოული არკანი არის ინფორმაციის მატარებელი. არკანი, რომელიც შეიცავს საიდუმლოს, იგივე პროგრამა. თითოულ არკანს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ რაღაც კონკრეტულ შეკითხვაზე იყოს ძალიან ისეთი კარგი პასუხი. 8 მარტი და თქვენ ორნი. ჯეინ ოსტინის ტაროს გადასარევი პასუხები მოგვცა, გადასარევი პროგნოზი 8 მარტისთვის. აბა ვნახოთ ლენორმანს რა პასუხი აქვს თქვენთვის. როგორ ხედავთ ახლა ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, როგორ ხედავთ ახლა? როგორ ხედავთ ახლა თქვენ ორს? ნახეთ რა მოვიდა. 10-იანის გული. ეს არის ერთგულება. თქვენ ერთმანეთის ერთგული ხართ, ის თქვენი და თქვენ კი მისი. სამყაროს თანადგომა გაქვთ. და რაღაცის მოლოდინია, იცი? მოლოდინი, რაღაცა სიკეთის, სიხარულის. აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ, აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ჩანს 10-იანის მონეტები. წიგდი, რომელიც დახურულია, შეიცავს ძალიან კარგ პოზიტიურ ინფორმაციას. ის განათებულია სანთლის ალით. შეგახსენებთ, სანთლის ალი ძალიან კარგი გამწმენდია ნეგატიური ენერგიებისგან. სივრცეს წმენს, გესმით? სინათლით ავსებს და ასუფთავებს ნეგატიური ენერგიისგან, სივრცეს. აქ ჩანს საუბარი დაოჯახებაზე, ბედნიერებაზე, ერთად ყოფნაზე. ეხო გითხარეთ ლენორმანს, ძალიან კარგი ინფორმაცია მოყვება თქო. აქ ჩანხართ, ნახეთ თქვენ. თქვენ ჩანხართ რაღაც სიახლეებით. აი, სიახლეებით. ვნახოთ რასთან დაკავშირებით. წარსულთან დაკავშირებით, წარსულზე ფიქრობთ თქვენ. აბა ვნახოთ ახლა როგორ ხედავს მომავალს 8 მარტი. კონკრეტულად შევეკითხოთ 8 მარტი, როგორ ხედავს 8 მარტს. 8 მარტს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ვნახოთ. ვაუ, ნახეთ. 8 მარტი თქვენთან მიმართებაში. ეს არის ტუზის კვერთხები და დედაბერ აი საქორწილო ბეჭედი ამოვიდა. ესე იგი, ამ დასტამაც იგივე პასუხი მოგვცა, რაც აი ამ ჯეინ ოსტინის ტაროს. ბედნიერება, ერთად ყოფნა,
და ამისი ნიშნები უკვე ეხლავე ჩანს, რომ თქვენ იქნებით ერთად. შემდეგ კარგად ავჩე ხობა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახოთ, აბა, 8 მარტს მისი გრძნობები, მისი განწყობა თქვენს მიმართ. როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს თქვენს მიმართ? მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი მოიაზრება როგორც თქვენი ბედი. ნახეთ, მონეტების მეფე ამოვიდა. თქვენი ბედია ეს ადამიანი. არ ვიცი, კიდე უნდა გავაგრძელო თუ არა საუბარი. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ნახეთ. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თქვენ უკვე ცოლქმარი ვითხართ და აი ერთი ჯურისწერა გაკლიათ. თქვენ სხვა არაფერი არ გინდათ ერთმანეთის გარდა. თქვენ მოიაზრებით როგორც აი წყვილი, რომელსაც აქვს აი გრძელვადიანი ურთიერთობის პერსპექტივა, დაოჯახებით და ასე შემდეგ. 8 მარტი და თქვენ, თქვენთან მიმართებაში, 8 მარტი თქვენთან მიმართებაში. მინდა ეს გაჩვენოთ, ნახეთ, როგორი სამი არგანი ამოვიდა რა ულამაზესი. დაწყვილება, დაოჯახება, ერთად ყოფნა, როგორც მეუღლე, ისე მოიაზრება ეს პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. 8 მარტი და თქვენ, თქვენი განწყობა. 8 მარტი. მოიჩქარეს თქვენკენ რაღაცა კარგი ამბავი. კარგი ამბავი მოიჩქარეს. სავარაუდოდ 8 მარტოთ. ეს არის ცხრიანის თასები. რაღაცა კმაყოფილებას იგრძნობთ, აი ძალიან ძალიან თითქოს წინადადებით მოდის ადამიანი თქვენ ცხოვრებაში. ჩაფიქრებული პიროვნება, რაღაცა წინადადებით მოდის. ეს არის დაკავშირებული ფუძესთან, ოჯახთან, დაოჯახებასთან და ასე შემდეგ. ერთიანი ციფრი, ერთიანი, ეს არის ყველაფრის დასაწყისი, რაღაცის დასაბამი, ხო? რაღაცა დასაწყისი, რაღაცა იწყება. და 8 მარტის გადასახედიდან როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო ლენორმანი, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ლენორმანი? აფა ნახოთ. ჩეხოთ კარგად და აფა ისე ამოვიხოთ. ასე იგი ესეც სამყაროს თანადგომა, ჩემო კარგებო. ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები, ეს არის ბედნიერება, სამყაროს თანადგომა და აი განხორციელება, იცით, აი თქვენი ჩანაფიქრების. ნახეთ, შეხედეთ. ფორტუნა აქაც. და აი ამ ჯეინ ოსტინის ტაროშიც ფორტუნა ამოვიდა. ნახეთ, სხვადასხვა ტაროში როგორი ფორტუნა არის. ეს არის ლენორმანის. ნახეთ, როგორია. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. და თქვენი ინტერესებით ტრიალებს, ასე ვთქვათ. აი ეს 4 არკანი, უკვე შედგა, ნახეთ, მთელი პროგრამა. ძალიან ახლოს არის, ძალიან ძვირფასი ამბავი. თქვენკენ მოიჩქარეს რაღაცა ძვირფასი ამბავი. აი ნახეთ. აი ეს არის თქვენთვის ძვირფასი ამბავი, ჩემო კარგო, რაც დაკავშირებულია თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან და 8 მარტთან დაკავშირებით. 8 მარტთან დაკავშირებით მოხდება აი ეს ამბავი, რაც ჩანს აქ. დასკრინეთ, შეინახეთ, რომ ხელი შეგეწყოთ უფრო მეტად და იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. და ბოლოს დავსვათ ასეთი შეკითხვა.
რა ადგილი გიკავიათ თქვენ მის გულში? რა ადგილი გიკავიათ თქვენ მის გულში? ჯეინოსთვისაც შევეკითხოთ და ლენორმანსაც შევეკითხოთ. რა ადგილი გიკავიათ თქვენ მის გულში? სიყვარულით მთვრალი ადამიანი, ემოციებში რომანტიული ურთიერთობები და თქვენს გარდა რო სხვა არავინ არ არსებობს მისთვის. ესე მივაყუდოთ, ეს ერთი. შემდეგ მეორე, ლენორმანი. თქვენი ადგილი მის გულში. თქვენი ადგილი მის გულში და ამოვიდა ესეთი არკანი, რვიანის მონეტები. ესე იგი, რას ნიშნავს ახლა ეს? თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში, აი როგორც თქვენთან ერთად შემოდის მის ცხოვრებაში რაღაცა სინათლე, ნათელი, გესმით, რაღაცა გამონათება, იმედი, რწმენა, აი ყველაფერი. და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთან მისი ურთიერთობა, მისი სიახლოვე. აი ფაქტიურად იცით, თქვენით ეს ადამიანი იკვლევს გზას. ეს იქნება წარმატება, ხალისი, ჯანმრთელობა, თუ აი არ ვიცი, სიცოცხლის ინტერესი. რასაც ქვია სიცოცხლის ინტერესი. უთქვენოთ ეს ადამიანი, არ ვიცი მე როგორ იქნებოდა. თქვენ ხართ მისთვის ყველაფერი. წყალიც, ჰაერიც. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგებო. და ვნახოთ, აბა მოკლედ შევეკითხოთ, 8 მარტი, როგორი იქნება 8 მარტი თქვენს ცხოვრებაში? როგორი იქნება 8 მარტი თქვენს ცხოვრებაში? როგორ გაგახსენდებათ ხოლმე? როგორ გაგახსენდებათ ხოლმე? ვაუ, ნახეთ, ნახეთ, როგორ ხდება ხალხო. ბედნიერება, დიდი ბედნიერება, მზის სხივები, გაცის, აი გაცის კროვნებული და უზარმაზ მზის ენერგია, ეს არის უზარმაზარი ენერგია, ხო? სამყაროში უზარმაზარი. აი ეს ენერგია, რომელიც 8 მარტს იქნება ძირითადად, აი წამყვანი, აი ეს ენერგიები, რაღაც ბედნიერი ენერგიები იქნება, მამოძრავებელი და ეს მთელი ცხოვრება გემახსოვრებათ თქვენ. რაღაცა მოხდება 8 მარტს, რაღაც გაჟღერდება, რაღაც ინფორმაცია, რაღაცა წინადადება, რაც ბედნიერებას მოგიტანთ თქვენ. ეს სავარაუდოდ დაკავშირებულია თქვენს პირად საკითხებთან, იმ კონკრეტულ ადამიანთან, ვიზედაც ფიქრობთ თქვენ და ვისანაც გაქვთ ურთიერთობა. აი ასეთი ინფორმაცია იყო ლენორმანისგან და ჯეინ ოსტინის ტაროსგან. სარვა მარტო ინფორმაცია. როგორ იქნებით თქვენ და ის 8 მარტს? 8 მარტი და თქვენ ორნი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩვენთვის, როგორც ტაროლოგისთვის, თქვენსა და ტაროს შორის, აი შუამავალისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ იხილეთ ინფორმაცია, აპლიკაციები, აი ჩამოთვლილი WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, რომლითაც გნებავთ, იქ მომწერეთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, შეადგინეთ თქვენი კითხვარი, კითხვები და თქვენსავი ამ კითხვებზე მოხდება ტაროს გაშლა. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გააფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ნებისმიერ სიტუაციაში ტარო ჩვენ ასე გვეხმარება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მრავალ 8 მარტს დასწრებოდეთ, ბედნიერად, კარგად, ჯანმრთელად და სიყვარულში. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრა.